როგორც ამბობთ მეგობრებო, ეს აი ჩვენს დაბრუნდით მეგობრებო და შემოვიდა როგორც იქნა თორნიკე და პირველი მეუმალები წვალი ცოტა არიყოს. აჰა. შენ დაგიხა ჩემი ძმა. აი ძმა, გამოდი, შეგიძლია გამოხვიდე. თორნიკებს არა. კაი რა. შეიძლება შემამჩნევს, შეიძლება ვერა მეგობრებო, აქ არ ვიცი. იმედია ვერ შემამჩნევს. ხო, ალბათ კიდევ არ დაგაუწყდეთ. თორნიკეს არხზე გადასეინება ლინკი აღწერაშია. გადადით და subscribe-ით მოიწყოთ. და რა ვიცი? ხმებს აუწიეთ, თუ შეიძლება რა. ხო, მინდია. ასე რომ, ჩამოიწიეთ აკეთა. არ მინდა, არ მინდა. ჩემთანაც არ შემოსეირნებულ ხარ, ჯერ იმედია ვერ დაგვინახოს აი აქ. რა ვიცი? ეგეთი ლამის არ მგონი. ცოტა უწიე. არ მინდა ძმო? მე შენ შეგეშლება ხელ და ვიდეოში ცოტა ისე იქნება ასე რომ ჯობია ჩემ მოძებნაზე აუწევ რა მოკლედ. ხო და ამასობაში ორი წუთია დარჩენილი როიცი. მე ვერ ყოლობ. და ორი წუთი რჩება. რაღაც დღეს აღარ ხარ ხასიათზე. მეგობრებო, ერთი ორი ხელით და მაშინ გამანადგურა. აა რაღაც აღარ ხასიათზე მგონი დავინახე ანუ. ისე ფიქრობ აი აქ ხარ. იფიქრე ძმა, იფიქრე რა ვიცი. ამასობაში მუსიკა ჩაირთო. ჩვენთან არ იქნება, თოკოსთან იქნება. შემდეგ რაუნდში იქნება. შეიძლება ეხლაც გაიგოთ ხმა, არ ვიცი. მაგრამ თორნიკე საუნდ თორნიკე რო დაიმალება, მაგრამ რაუნდში იქნება. და მე შეჯების ხმა თუ მოგდის თო მეგობრებო და ხელს გიშლით, შემდეგში გამოვასწორებთ, არ შეიმჩნიოთ? Ну, დამწებები ვართ ჯერ რა. დამწებები ვართ ასე რომ და მე 11 subscriber-ი მყავს. მე ამ არხზე 1. ადრე კონტაქტავდა მე გონი 10000, ხო? ხო, სადღაც ეკრე. ამ არხზე 1 მყავს, მეორე არხზე მყავს 14 და ყველაზე მაქსიმუმი ნახვა რაც აქვს. არ ჩაერთო ხმა? აა ჩაერთება 8 წამში. მეორე არხზე ვიდეო მიდევს 1, რომელიც ყველაზე პოპულარული ჩემ არხზე 3700 ნახვა აქვს. ნუ 14 subscriber-ისთვის მეტი რა გინდა. ამასობაში თორნიკე დაელამდა. იქერ ხმოთ შევერ გავიგო. ინტერ მე ვლაპარაკობდი. დაწეული ხო არა აქ? აა ამ დროს თორნიკე. გაჩუმდი, თორემ მოკლა. მეგობრებო, თორნიკე ვერ პოულობს. მე დავიმალები ახლა. ახლა ვერ გავიდა. მო ხალხი, მე გობრებო. მე ვიცი, ეს რა არის? მოვიდი მეგობრებო? აი ეს. აი რა თონიკე, რატო ნახე? არ მინახე. ვაიმე. მოიც მოიგე. ვაიმე, ჩვენ და მოიგე. აა მეგობრებო, მანქანა ჩნიოთ, გარეთ დადიან, წამლავენ რაღაცას. აი ეხლა მე აუწევ ხმას. თონიკე დაუწევს. დაიცა 2 წუთი, ხო იცი არ გამოვიდი, 2 წუთი გამოვიდივართ. აი ბრალ, 2 წუთამდე გაგძოდა. ანუ ის არ აქვია ცოტა დრო. ჩემი ოროთახიანი სახლი. ვაიმე, მორჩი. მოდივარ. დაიბრუნდებით ახლა მოვა. Thank you.
აქ ბუნებრივად აძლევს. აა მე მეგონა მაგიტობა შეამჩნევდი. აა ბიჭო კარი ცოტი ბუნებრივად. აკა რა არის? სად შენ ოთახში ვარ? ის ოთახში. შენ ოთახში ვარ? გონი ვიცი სადაცა მუსიკა ამდე ხანში იქნება ძმა ამდე ხანში არა არის ბიჭო რა უკაი რა ნაკლო და ბიჭო ო ჩამოვარდი ჯანდაბი ო ჩამოვარდი აუ ხო რა დავარდ რა მაგარ ადგილას ვიყავ ბიჭო ჯანდაბა მაინც სამაგებ ბიჭო სადა ხარე მე ხო თუ გადა აი რა მოწოდე მოწოდე აუ რა დვარ გადაქცეული რომ მეკაი მინდა რომ მეკაი მინდა რომ მეკაი მინდა რომ მეკაი მინდა თუ ყარგა მოხვიდი 2 წუთამდე შეიძლება მითხრა ახლა ის გამოვიდე არა ის კოკაკოლა იქ ბუნებრივია დროიდო არც ვიცოდი მე შეიძლება გამოვიდე აუ მეგობრებო მიგებს ორი თეთრს რა ხნა არ ვიცი ორი თეთრს თუ ერთი ერთია ორი რატ აა ბრაც იმას ია დაჟე ერთი მომკალი და ერთი მე ვერ გიპოვე რა ვა მე ვერ ხედავ აი მუსიკები დაიწყო ჩვენ ვერ გავიგებთ როგორ წავალთ მართლა? აი, ხარ ვიცი. თუ არა. იცი და. როლავს თავის ჭკუით. აი თოკო, კაი, უეჭველი და არა, ვაფშე, რა ტროლინგი, კაცო, საწახოდი შენი კოკოლის ფუტბოლით. მაგის ფუტბოლი და წავიდე. ნა, მიზანი მაქვს ასაული. 20 10 HP, 5 HP. მოიგე, მოიგე, ძმა. აი, გადა. ოპა. გეიმერ დათო არ ხვიეთ, ორი ხვიეთ. თემი ორი ტელეფონითა? ხო. ლაიქ არ უნდა ბიჭო ჩემსი. დავალაიქებ რა. შენზე უკეთესი სკინი მაქვს რო იცოდე რა. ნახე და. შენია კონტის ფოტოშორის. მე ვიცი რა. ნახეთ მეგობრებო. შენ ტელეფონში თაგეთ სკინი როგორ ხარა, ბრავ? ორწუთამდე ბრატ, მეგობრებო, არ გავდივართ ჩვენ. ეს ტური, ანუ მთლიანად ეს ტური რა, ეს მაპი მორჩება და მეც მორჩები ვიდეოს გადაღებას. ფონი ბოლახელია. ოპა, ჩაუწი რა, თუ შეიძლება.
ჩილი პეპერონი. მოთ გონია ეს. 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 აბა რა ხარ? ვარ ჩიზბურგერი. აი ეს ხო არა ხარ? არა წეღან დაგინახე. ჰა? შიტ გამიჭედა. უეჭველი ტროლი ძმა, აი უეჭველი როგორ გავარტ ბოლო ტყვია. სადაა შენი ბოლო ტყვია? სოთ? ბოლო წამებზე? ბაზარია და. მართლა? ტყვიანი ვარ, ბრატ. ტყვიანი კი, აბა. ტყვიანი ხარ იმენა. მეგობრებო. ვიგებ არა, თორზე. ფრია, გამოდი. ხდებით მეგობრებო რომ რა ხდება? ხდებით. აი, პროსტა ბრმა არის რა, აი პროსტა ბრმა არის. გამოვიდე თუ არა მაშინაა. ტენ ტენ ტენ. საჩანდოვაში. მუსიკებით მორჩა. აი, გიმის ვოლფ შეხედე? დაანებე მაგ ქოთანს თავი. მერლა ქოთანს ესვრი? მე მართლა ქოთანს ესრო და. სო ჯატაბაში. ყურა გემრიელი სტეიკი აქ ამ ჰამბურგერზე. აჰ, ძან. არ მომდებოდა იგი ხო? შეხედე, აი ეს არ მოგინდებათ მეგობრებო ნახეთ. აი ეს, აი ეს. მართალია აქ ტექსტულები ცუდა ჩანს, ოთხკუთხედი კატლეტი და ყველია, მაგრამ არა ხო. მეგობრებო, დაგიბრუნდებით რამოდენიმე ხანში. დავბრუნდით მეგობრებო, აუ თორნიკე გააგდო. გადა, ო აი პოვერა იმ რას თავზე იყო. არა და მოკლომი პოვა. გაი, რადაობარ ფლეკი არ მანახა. აი მეგობრებო, შემოვიყვა თორნიკე, ხოიც როგორც უნდა შემოხვიდე. კაცო, ვიცი. შემოვა თორნიკე და იქიდან გავაგრძელებთ. მოკლედ დავბრუნდით მეგობრებო, როგორც იქნებ თორნიკე შემოვიდა და აი ხა დაიწყებდა მე. 2 წუთი არ გამ 2 წუთი არ გამოხვიდე ძმა. კაი, ძმა, რა პრობლემა? სუსტებს განსაცდელი გელით. სუსტებს განსაცდელი გელით. ოდა ეგრე მე. ანუ შეთავსელი? და შენ? მე ძმაო, მე შემიშვირა. ორწუზე გამოდიხარ. კოკა-კოლა კარგად იყავით. მეგობრო, როგორც ნახეთ, დავინახე რომ იყო კოკა-კოლა. კოკა-კოლა? კოკა-კოლა. ჩემი ძმა. აი ბრატო, 30 წამი გაგ და გამოვა. ხმები აუწია. აწუდი რა. დაუწია უფრო სწორად. ჩემი პონი ძმა. და მე ხარ იქნება მინიშნება. მინიშნება. მე ძმა შეკმო უშტა. აი ორ წამი.
აღა ბო აი და გავანადგურე შო ტრონინგის მომში აუ არის. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ასეთი ტიპის ვიდეოები კიდევ ბევრი დაიდება და თორმე მეძებს, მაგრამ ეს აღარ განმეორდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიდეო უნდა მოურჩეთ, ასე რომ შევხვდებით შემდეგ ვიდეონდე. Hide on Lies-ის ვიდეოში. ნახოთის, მოგეწონებათ და ლაიკი, კომენტარი, გაზიარება და subscribe-ება და რა თქმა უნდა არ დაგაბსყოთ გადაისეინეთ თორნიკეს აღზე. თოკა თოკა დაწეღან თორნიკემ ჩამიარა. კაი, ცო, შევყავით. ახლა მის, სია.